დავასოთ ახალი ამბები. მხოლოდ გადამოწმებული. უფრთხილდით სიყალბეს. We have to fight against the ever-growing virus of fake news. Fake Seiten, bots. Fake news, the enemy of the people. ვაშუქებთ რეალობას. ჩვენ ვამკვიდრებთ მაღალ სტანდარტს, პასუხისმგებლიან ჟურნალისტიკას. ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია. გაბატობთ მწვავედ და კორექტულად. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე. ვეძებთ სიმართლეს. გაიგე. დროულად. გიჩვენებთ რეალობას. ახალი ამბები ონლაინ რეჟიმში. გაწვდით ზუსტ და სანდო ინფორმაციას. 24 საათის განმავლობაში. საქართველოს პირველი არხი. შენი საინფორმაციო სივრცე. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმენ აქ. ლიზა ციკლაური. მოამბე. 12-ზე და 15 საათზე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 3 საათზე. სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა ევროსაბჭოში. გასაკითხებზე გაამახვილებს ყურადღებას სალომე ზურაბიშვილი. თემირლან მაჩალიკაშვილის საქმე სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე გამოძიება შეწყდა. პროკურატურის განცხადება. კორონავირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად ქვეყანაში აქტიური საინფორმაციო კამპანია მიმდინარეობს. ჩინეთის მოქალაქეებით დასახლებულ ადგილებში მოსახლეობის ინფორმირება და შემოწმება ხდება. შემოწმება გრძელდება აეროპორტებში. ახლა თამუნა ნადარეიშვილი უნდა ჩავთოთ ღია ეთერში. თამუნა, გისმენთ. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სპეციალისტები აქ ცოტა ხნის წინ იმყოფებოდნენ ხუალინგში მდებარე ეგრეთ წოდებულ ჩინურ დასახლებაში, სადაც გაესაუბრნენ ჩინეთის მოქალაქეებს იმის და მიუხედავად, რომ აქ მათი რაოდენობა არის შემცირებული, როგორც სპეციალისტები განმარტეს, სწორედ ჩინურ ახალ წელთან დაკავშირებით მათ რამდენიმე დღის წინ დატოვეს ქვეყანა, თუმცა ისინი, ვინც დარჩნენ საქართველოში, მათ მიეწოდათ დეტალური ინფორმაცია კორონავირუსთან დაკავშირებით, მათ გადაეცათ სამენაზე დაბეჭდილი ეგრეთ წოდებული ფლაიერები, სადაც არის რეკომენდაციები, ასევე სიმპტომების შესახებ ინფორმაცია, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისა და საქართველოში ჩინეთის საელჩოს ცხელი ხაზის შესახებ ინფორმაცია, რაც შეეხება ხუალინგს, სადაც ძირითადად ჩინეთის მოქალაქეები არიან დასაქმებულები, როგორც პრესსამსახურში განმარტავენ, მათ მუდმივ მონიტორინგს utარებენ იმ ადამიანებს, ვინც მათთან მუშაობენ და ვინც რამდენიმე დღის წინ დატოვა ქვეყანა, ამასთანავე მუდმივ მზადყოფნაში არიან იმასთან დაკავშირებით, თუ მოხდება რაიმე ტიპის ვირუსთან დაკავშირებული ინფორმაციის მიღება და აცხადებენ, რომ მთელი ამ დღების განმავლობაში მუდმივ კონტაქტში არიან დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან. ჩვენი მიზანი იყო გაგვეცელებინა ის საინფორმაციო მასალა, რომელიც შემუშავდა ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციისა და ამერიკის დაავადებათა კონტროლის რეკომენდაციების შესაბამისად. აღნიშნული მასალა დაბეჭდილია 3 ენაზე. ქართულ, ინგლისურ და ჩინურ ენებზე, რომ ჩვენი მიზანია გაეცნოს მოსახლეობა და ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩინელები, ჩინური წარმოშობის ადამიანები ამ კონკრეტულ ინფორმაციას იყონ მზად და თუ ექნებათ შესაბამისად ხველა ან შესაბამისი გრიპის სიმდრომები ან კიდევ მაღალი ტემპერატურა მიმართონ დაწესებულებას, რომელიც ამ შემთხვევაში მითითებულია ინფექციური პათოლოგიის ცენტრი. ძალიან მინიმალური რაოდენობა დაგვდა აქ ჩინური მოსახლეობის, უმეტესი ნაწილი წასული არის თქვა ჩინეთში. მათი ახალი წლის აღსანიშნავად და სადღაც თებერვლის 10 რიცხვიდან ვარაუდობენ, რომ ჩამოვლენ ეს მოსახლეობა. ვაწვდით ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ უნდა დაიცვან თავი, რომ არ უნდა თქვათ გადაადგილდნენ, თქვათ რაღაც გარკვეულ შეზღუდვებს უწესებთ, ასევე მონიტორინგი გვაქვს, თქვათ იმ თანამშრომლების, რომლებიც გასულები არიან და
რა თქმა უნდა, მათ ჩამოსვლამდე მივიღებ შესაბამის ზომებს, თუ ჩინეთში ეს ვირუსი თქვათ გამწვავდა და არ იქნა თქვათ უკეთესობისკენ წასული, ჩვენ ალბათ შევზღუდავთ მათ ჩამოსვლას, რა თქმა უნდა და როგორც ვიცი, ჩინეთშიც შესაძლოა გარკვეული ზომები იქნას მიღებული ამასთან დაკავშირებით. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით ისინი მომდევნო დღეებშიც გააგრძელებენ მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩინელი მოქალაქეებით დასახლებული ადგილების შემოწმებას. მე გეტყვით იმასაც, რომ ბოლო ინფორმაციით ეგრეთ წოდებული კორონავირუსით 106 ადამიანია გარდაცვლილი, ხოლო დაინფიცირებულთა რიცხვი 4000 აჭარბებს. მადლობა თამუნა, ეს თამუნა ნადარეიშვილი იყო. შესაძლოა საქართველოს ჩინეთიდან ფრენები შეაჩეროს. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით ამ ეტაპზე პანიკის საფუძველი არ არსებობს, თუმცა არ არის გამორიცხული რეისების შეწყდეს. ჩინეთის ქალაქ უხანიდან კი საქართველოს მოქალაქეების ევაკუაციაც იგეგმება. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, ყველაფერი კეთდება, რათა მინიმუმამდე დავიდეს ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების რისკი. ფრენები აიგრძალება, ჩვენი მოქალაქეების ევაკუაცია იგეგმება და დღის მეორე ნახევარში ჩვენ გვექნება შეხვედრა, სადაც მივიღებთ გადაწყვეტილებას თუ რა გზით მოხდება ამ მოქალაქეების ევაკუაცია. მსოფლიო ერთობლივად ებრძვის კორონავირუსს. ჩვენ ჩართული ვართ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციასთან ერთად კორონავირუსის პრევენციულ ღონისძიებებში. ამ დროისთვის საფრთხე არ არსებობს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს საფრთხე შეიძლება არ დადგეს, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ დავიყვანოთ მინიმუმამდე საფრთხის გაჩენის რისკი. ხორციელდება სკრინინგი ჩინეთიდან მომავალ მგზავრებზე და ჩვენც ვართ ამაში ჩართულები, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ალბათ მოგვიწევს გადაწყვეტილების მიღება და ჩინეთიდან პირდაპირ ფრენების დროებითი შეჩერება. მიუხედავად იმისა, რომ პანიკის საფუძველი არ არსებობს და საქართველოს კლავაც მიჩნეულია ნაკლები საფრთხის მატარებელ ზონად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს გადაწყვეტილება იქნება აუცილებელი იმისთვის, რომ უფრო მშვიდად ვიყოთ. კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა 106-მდე გაიზარდა. BBC-ის ინფორმაციით ბოლო 24 საათში ინფიცირებულთა რაოდენობა გაორმაგებულია. კორონავირუსით დადასტურებულად 4515 ადამიანი არის კლინიკებში მოთავსებული. ჩინეთის მთავრობის მონაცემებით 976 ადამიანის მდგომარეობა კი კრიტიკულად მძიმეა. ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ჩინეთის ხელისუფლება გზავრობაზე დამატებით შეზღუდვებს აწესებს. დაღუპულთა უმრავლესობა ხანდაზმული და რესპირატორული პრობლემების მქონე იყო. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ჩინეთის გარეთ ახალი ტიპის კორონავირუსით ინფიცირების 47 შემთხვევა დასტურდება. ინფიცირების ახალი ფაქტი გამოვლინდა გერმანიაში, რაც ევროპის მასშტაბით ვირუსის მეოთხე შემთხვევაა. თემირლან მაჩალიკაშვილის მიმართ ძალადობით სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე გამოძიება შეწყდა. პროკურატურის ინფორმაციით დადგინდა მაჩალიკაშვილის ბრალეულობა და მომხდარში სპეცრაზმელის უდანაშაულობა. სალომე ქოქიაშვილი ესწრებოდა ბრიფინგს პროკურატურაში, რომელსაც ახლა ღია ეთერს დაუთმობთ. სალომე, უფრო დეტალურად მოგვიყვევი აღნიშნული განცხადების შესახებ. დიახ, როგორც თბილისის პროკურატურაში აცხადებენ, მათ ამ საქმეზე გამოკითხეს 100-ზე მეტი მოწმე, მათ შორის ყველა ის თანამშრომელი, რომელიც მონაწილეობდა სპეცოპერაციაში, გარდა ამისა მეზობლები თუ ოჯახის წევრები და როგორც თბილისის პროკურატურაში ამბობენ, თემრლან მაჩალიკაშვილის გარდაცვალების საქმეზე არ ფიქსირდება არც რომელიმე ცალკეული სპეცრაზმელის ან რომელიმე მაღალი თანამდებობის პირის გადაცნობა. შესაბამისად, თბილისის პროკურატურაში იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ამ თემაზე საქმის გამოძიება შეწყდეს და ეს საქმე დაიხუროს. რაც შეეხება არგუმენტებს, რომლებსაც იშველიებს ამ შემთხვევაში თბილისის პროკურატურა, აქ განმარტავენ, რომ გასროლა, რომელიც განხორციელდა სპეცრაზმელის მიერ, იყო გამოწვეული აუცილებელი საჭიროები და თავდაცვის მიზნით, ვინაიდან სპეცოპერაციის ჩატარების მომენტში თავად თემირლან მაჩალიკაშვილის სამართალდამცველთა მოწოდებებს არ დაემორჩილა. გარდა ამისა, როგორც თბილისის პროკურატურაში ამბობენ, იმავე საღამოს საცხოვრებელი ბინიდან და კონკრეტულად ოთახიდან იქნა ამოღებული ხელყუმბარა, რომელიც დაილუქა და მაშინ თბილისის პროკურატურაში გაკეთებული განმარტების საფუძველზე ირკვევა, რომ როგორც ისინი ამბობენ, ამ თემაზე ოჯახის წევრებს მაშინ რაიმე გარკვეული პრეტენზიები არ ქონიათ. გარდა ამისა, პროკურატურაში ამბობენ, რომ ამ ხელყუმბარაზე აღმოჩენილი არის თემირლან მაჩალიკაშვილის სისხლის კვალი და შესაბამისად პროკურატურა ამბობს, რომ არც ერთი სპეცრაზმელის, ასე ვთქვათ, გადაცდომის ფაქტი არ ფიქსირდება და გასროლა გამოწვეული იყო აუცილებლობიდან, თავდაცვის აუცილებლობიდან გამომდინარე და საჭიროებებით. რაც შეეხება კიდევ ერთ
ერთ თემას, როგორც გახსოვთ, თემრელ მაჩალიკაშვილის ოჯახის წევრები საუბრობდნენ იმაზე, რომ ამავე დღეს, მეორე დღეს იმყოფებოდა სოფელ დუისში მათ სახლთან სუსის ხელმძღვანელის ყოფილი მოადგილე იოსებ გოგაშვილი, რომელიც ოჯახის წევრებს, ასე ვთქვათ, ესაუბრა იმ დღეს, თუმცა თბილისის პროკურატურაში განმარტავენ, რომ ამ დღეს გოგაშვილი არ იმყოფებოდა საერთოდ სოფელ დუისში, ეს დადასტურდა მტკიცებულებებით და შესაბამისად ის მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ, ინფორმაციას იღებდა ტელეფონის საშუალებით. ჩვენ ახლა უფრო დეტალურად შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადება, რომელიც გაკეთდა თბილისის პროკურატურაში. ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ თემირან მაჩალიკაშვილი არ დაემორჩილა სპეცრაზმელის კანონიერ მოთხოვნას ეჩვენებინა მისთვის ხელები, სადა ხელყუმბარის საბრძოლო მდგომარეობაში მოყვანა, რის საპასუხოდაც სპეცრაზმელმა განახორციელა გასროლა მისი მიმართულებით. აღნიშნული ხელყუმბარა ამოღებული იქნა საცხოვრებელი ოთახის ჩხრეკის შედეგად. ჩხრეკას ესწრებოდა თემირან მაჩალიკაშვილის მამა, რომელმაც დაადასტურა ჩხრეკის ოფში დაფიქსირებული მონაცემების ისტორია. მას რაიმე შენიშვნა ხელყუმბარასთან დაკავშირებით არ განუცხადებია და შენიშვნა გააკეთა მხოლოდ ამოღებულ თანხასთან მიმართებაში და განმარტა, რომ ხსენებული წარმოადგენდა მისი შვილის საკუთრებას. ხოლო რაც შეეხება შენიშვნის არ გაკეთებას ხელყუმბარასთან დაკავშირებით, აღნიშნულით მალხაზ მაჩალიკაშვილი დაეთანხმა, რომ ხელყუმბარა მართლაც მისი შვილის საძინებელი ოთახიდან იქნა ამოღებული. აღნიშნულ ხელყუმბარაზე კი 2018 წლის 30 იანვარს ბიოლოგიური ექსპერტიზის დასკვნის თანახმად არსებული მოწითალო მოყავისფრო ლაქები წარმოადგენს ადამიანის სისხლს, რომლის შერეული გენეტიკური პროფილის მაჟორული წილი თემირან მაჩალიკაშვილის გენეტიკური პროფილის იდენტურია. გამოძიების შედეგად დადასტურდა, რომ სპეციალური ოპერაციების ცენტრის თანამშრომელი იმყოფებოდა აუცილებელი მოგერიების ფარგლებში, საფრთხე იყო რეალური, იმწუთიერი და მისი მოქმედების მიზანს წარმოადგენდა მხოლოდ საკუთარი თავის და გარშემო მყოფთა სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვა. დიახ, ეს იყო ის განცხადება, რომელიც გაკეთდა თბილისის პროკურატურაში, როგორც შეგახსენებთ, რომ ამ საქმეზე თბილისის პროკურატურის განმარტებით გამომდინარეობდა, რომ არ დასტურდება რომელიმე სპეცრაზმელის ან მაღალი თანამდებობის პირის თანამდებობრივი გადაცდომა, გამოძიება შეწყდა. მადლობა სალომე ქოქიაშვილმა გაგვაცნო პროკურატურაში გაკეთებული განცხადება. საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე სხდომა ამ წუთებში იწყება. ცნობილია, რომ სალომე ზურაბიშვილი აქცენტს რუსულ აგრესიასა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ჰუმანიტარულ კრიზისზე გააკეთებს. მანამდე კი პრეზიდენტმა სხვადასხვა შეხვედრები გამართა ევროპის საბჭოს უმაღლესი თანამდებობის პირებთან. გენო ოსიყმაშვილი სტრასბურგიდან. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე სალომე ზურაბიშვილის სიტყვით გამოსვლა სულ ცოტა ხანში დაიწყება, თუმცა მანამდე საქართველოს პრეზიდენტმა უკვე გამართა რამდენიმე შეხვედრა და ერთ-ერთი პირველი ასეთი შეხვედრა იყო ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტთან, რომელთანაც დაახლოებით 9 საათის განმავლობაში გაგრძელდა პირისპირ შეხვედრა, ხოლო მისი დასრულების შემდეგ გაკეთდა განცხადებების და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რაზეც ამ შეხვედრაზე ისაუბრეს, იყო ის, რომ საქართველოს თავმჯდომარეობის პერიოდში ნაყოფიერად გაუძღვეს ევროსაბჭოს ფუნქციონირებას და თემები, რომელიც არჩეული აქვს, მაგალითად საქართველოს, მაგალითად გარემოს დაცვის მიმართულებით, ნაყოფიერად იქნეს გამოყენებული. თავად საქართველოს პრეზიდენტმა კი განაცხადა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს თავმჯდომარეობა თავად საქართველოსთვის და ეს ერთგვარად ევროკავშირში გაწევრიანებისკენ მიმავალი გზის ნაწილია და ამას მოიცავს. თუმცა სალომე ზურაბიშვილმა ასევე ახსენა, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ევროკავშირის ჩართულობა და უფრო მეტად საგრემსეული ჩართულობა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების მიმართულებით. სალომე ზურაბიშვილმა თქვა, მადლობა გადაუხადა ევროსაბჭოს იმ რეზოლუციებისთვის, რომელიც სხვადასხვა დროს მიუღია, თუმცა მან ახსენა ისიც, რომ უფრო მეტი ქმედითი ნაბიჯია გადასადგმელი და მხოლოდ რეზოლუციები არა, უფრო მეტი სიღრმისეული ჩართულობა უნდა იყოს, მათ შორის საქართველოს მთელს ტერიტორიაზე. კიდევ ერთი შეხვედრა, რომელიც გამართა სალომე ზურაბიშვილმა, ეს იყო უკვე ევროსაბჭოს გენერალურ მდივანთან და ასევე ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისართან. აქ უკვე ამ შეხვედრებზე ძირითადი განხილვის თემა იყო საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები, მათ შორის პროპორციულ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული მიმდინარე პოლიტიკური დღის წესრიგი, მაგალითად ოპოზიციასა და ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის დაწყებული დიალოგი, სადაც გამოითქვა იმედი, რომ ეს დიალოგი უფრო გამოიღებს ნაყოფს პროპორციული საარჩევნო სისტემის მიმართულებით და ასევე კიდევ ერთი საკითხი, რაზეც ამ შეხვედრებზე იყო საუბარი, იყო საქართველოში მოსამართლეების არჩევების თემა.
მოხარული ვარ საქართველოს პრეზიდენტის მიღებით, ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა. მე ყურადღებას გავამახვილებ ევროსაბჭოსთვის ორ მნიშვნელოვან საკითხზე. პირველი არის ის, რომ საქართველოს თავმჯდომარეობის განმავლობაში ჩვენ ვიქნებით ძალიან პროდუქტიულები ორ საკითხზე. მე ამის მჯერა. პირველი ეხება იმას, რომ ინსტიტუტმა დაამტკიცა ის ფაქტი, რომ სხვადასხვა უწყებას შეუძლია ერთობლივად მუშაობა. დღეს ჩვენს დღის წესრიგშია საკითხი, რომელიც ეხება ერთობლივ პროცედურას. ეს ძალისხმევა მიმართულია თანამშრომლობისკენ, რაც ნიშნავს, რომ მინისტრთა კომიტეტი საქართველოს თავმჯდომარეობით ევროსაბჭოს გენერალური მდივანი და საპარლამენტო ასამბლეა ერთად იმუშავებენ და ეს თანამშრომლობა მომავალში მნიშვნელოვანია. მეორე საკითხი, რომელზეც ვისაუბრეთ, საქართველოს თავმჯდომარეობის პრიორიტეტს ეხება, რომელიც გარემოს დაცვისა და ადამიანის უფლებების ურთიერთკავშირს გულისხმობს. ბევრ ქვეყანას ეს გათვალისწინებული აქვს ეროვნულ დონეზე. შესაძლოა დადგა დრო, რომ ამის დემოკრატიული საფუძველი ჩაიყაროს, თუ რას ნიშნავს კავშირი ადამიანის უფლებებსა და გარემოს დაცვას შორის. ევროსაბჭოში გაწევრიანება უკვე იყო ევროპაში შესვლის ოცნების განხორციელება და მაშინ დაწყებული სვლა არასდროს შეცვლილა, არასდროს შენელებულა და ჩვენ ეტაპობრივად და თანმიმდევრულად ვაგრძელებთ ჩვენს გზას ევროპისკენ, ჩვენი თანამედროვე ევროპული სახელმწიფო შენებისკენ. საქართველომ გააკეთა ეს ყველაფრის მიუხედავად ქვეყნის შიგნით დღემდე არსებული რთული სიტუაციისა, კონფლიქტების, ოკუპირებული ტერიტორიების, დაძაბულობის, საფრთხეების მიუხედავად. ეს არის ის, რასაც საქართველო გადის და ამავე დროს აშენებს ინსტიტუტებს, იცავს ადამიანის უფლებებს და გარდაქმნის საზოგადოებას თანამედროვე დემოკრატიულ საზოგადოებად, რომლითაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ. როგორც აღნიშნეთ, საქართველოსთვის მომდევნო ეტაპია ამ ორგანიზაციის საერთაშორისო თანამეგობრობის სრულუფლებიანი წევრობა, რათა ჩვენი ხმა ისმოდეს სხვა საკითხებზეც, რომლებიც მხოლოდ ჩვენ არ გვეხება, არამედ გვაქცევს საერთაშორისო თანამეგობრობის წევრად. რა თქმა უნდა, სიღრმისეულად განვიხილეთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი სიტუაცია და ამ მხრივ წინსვლა ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ამ ორგანიზაციის მხარდაჭერაზე. კერძოდ ევროსაბჭოსი, რომელიც ყოველთვის ჩვენს მხარეს იდგა და სადაც მიღებული იქნა არაერთი რეზოლუცია. თუმცა ეს არ არის საკმარისი. დღეს ჩვენ გვჭირდება მოძრაობა, გვჭირდება ჩართულობა, ჩვენ გვჭირდება ცვლილებები და დეესკალაცია ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზზე. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საქართველოს სრულ ტერიტორიაზე წვდომა. ჩვენ გვჭირდება ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორისა და ორგანიზაციის ჩართულობა, რომ ეს სიტუაცია შეიცვალოს, მოგვარდეს და ოკუპაცია დავძლიოთ. დეოკუპაცია არის ჩვენი საერთო მიზანი. საქართველოს თავმჯდომარეობა ძალიან კარგად მიმდინარეობს. მივესალმები საქართველოს მიერ განხორციელებულ ყველა სამუშაოს. ჩვენი ღირებულებების და სტანდარტების პოპულარიზაცია და ევროპის საბჭოს შესახებ ცნობადობის ამაღლების სამუშაოებს ქვეყნის შიგნით და სამხრეთ კავკასიის რეგიონში. პოზიტიურად განვიხილავ, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ გააცნობიერა საარჩევნო სისტემის შეცვლის აუცილებლობა, იმისთვის, რომ გაძლიერდეს პროპორციულობა. იმედს ვიტოვებთ, რომ პოლიტიკურ მხარეებს შორის დაწყებული დიალოგი შედეგს გამოიღებს. ევროპის საბჭო, რა თქმა უნდა, მზადაა დახმარება გაუწიოს საქართველოს, მათ შორის ახალი პროექტებით და ასევე ახალი სამოქმედო გეგმით. ჩვენ ასევე ყურადღებით ვაკვირდებით უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშვნის საკითხს. ჩვენმა საკონსტიტუციო სასამართლო ორგანომ ვენეციის კომისიამ საკუთარი აზრი გამოთქვა გასულ ზაფხულს და ჩვენ შეხვედრაზე მეხაზი გაუსვი მისი შესრულების აუცილებლობას. ქალბატონო გენერალურო მდივანო, ჩემთვის დიდი პატივია, რომ მომეცა შესაძლებლობა ამ უკლე დროის განმავლობაში უკვე მეორედ შევხვედროდით. მე მსურს გაჩვენოთ, რომ საქართველო იქნება ევროსაბჭოს ძალიან აქტიური წევრი. მინდა პირადად გადაგიხადოთ მადლობა ჩვენი თავმჯდომარეობის მომზადებაში თქვენს მიერ შეტანილი წვლილისთვის. საქართველო პირველად გახდა თავმჯდომარე, ასე რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გქონდა მომზადების პროცესში ეს მხარდაჭერა. ჩვენ განვიხილეთ ის პრიორიტეტები, რომელიც საქართველომ წარადგინა ორგანიზაციის 6 თვიანი ხელმძღვანელობის პერიოდში. მე დიდი იმედი მაქვს, რომ გვექნება პროგრესი ყველა ამ მიმართულებით. ჩვენ ვადასტურებთ ვალდებულებებს ადამიანის უფლებების დაცვის, დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის მხრივ პროგრესის კუთხით. არის გარკვეული კრიტიკა, თუმცა ჩვენ ვაკეთებთ მაქსიმუმს. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც აშენებს საკუთარ თავს, როგორც სახელმწიფოს და თავის ინსტიტუტებს. და ვფიქრობ, რომ ამ მხრივ პროგრესი საკუთარ თავზე მეტყველებს. როგორც უკვე გითხარით, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე სალომე ზურაბიშვილის სიტყვით გამოსვლა ცოტა ხანში დაიწყება. ისი ფორმატი კი არის ასეთი, რომ საქართველოს პრეზიდენტი დეპუტატებს სიტყვით მიმართავს, ხოლო ამის შემდეგ დეპუტატებს საშუალება ექნებათ, რომ მას კითხვები დაუსვან. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ამ დროისთვის საქართველოს პრეზიდენტისთვის კითხვების დასასმელად უკვე ჩაწერილები არიან უკრაინის, რუსეთის დელეგაციის წევრები, ასევე თავად სახალხო პარტიის წევრები და ქართველი პოლიტიკოსების, მათ შორის როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები. მადლობა, ეს გენო სიყმაშვილი იყო. საქართველოს რუსეთს ევროსასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას თხოვს. აღნიშნულთან დაკავშირებით ევროსაბჭოში ადამიანის უფლებათა დაცვის და იურიდიულ კომიტეტზე სოფიო კილაძემ განაცხადა. ამ თემას ნოდარ ჩაჩუა სტრასბურგიდან განავრცობს.
ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის სესიის მეორე დღე ქართულ და რუსულ დელეგაციებს შორის მწვავე დაპირისპირებით დაიწყო. ერთმანეთს იურიდიული კომიტეტის სხდომაზე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე სოფიო კილაძე და რუსული დელეგაციის წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ. კომიტეტის სხდომაზე სოფიო კილაძე მოითხოვა 2019 წლის ევროპული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულება, რომლის მიხედვითაც ევროპულმა სასამართლომ უკანონოდ მიიჩნია 2006 წელს რუსეთიდან 1500 ქართველის გამოდეპორტება და საქართველოს სასარგებლოდ რუსეთს 10 მილიონი ევროს გადახდა დააკისრა. აღნიშნული კომიტეტის სხდომა დახურულია კომიტეტზე მედიას არ უშვებენ, თუმცა ჩვენი ინფორმაციით აღნიშნულ კომიტეტზე რუსულმა დელეგაციამ სიტყვა მოითხოვა, თუმცა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარემ რუსული დელეგაციის წარმომადგენლებს სიტყვის უფლება არ მისცა. ჩვენ მქონდა ძალიან მწვავე პროტესტი მასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს რეპორტში საქართველოს საქმე, კერძოდ ეს არის საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ, რომლის ძირითადი მიმართულება ეს არის, რა თქმა უნდა, გამოდეპორტებული ქართველების საქმე. ანუ 1500 ადამიანი სუმცირე, ვიცით რომ არის დაზარალებული და ეს საქმე საქართველოს მოიგო 2019 წელს დიდმა პალატამ თქვა, რომ საქართველოს სასარგებლოდ რუსეთმა უნდა გადაიხადოს 10 მილიონი ევრო. და ეს საქმე, როგორც რეპორტერმაც თქვა, აუცილებლად მოხდება ამ რეპორტში, ამ ანგარიშში. კიდევ ერთი კომიტეტი, სადაც ქართული დელეგაცია რუსეთის წინააღმდეგ გამოდის, ეს მონიტორინგის კომიტეტია. ქართული დელეგაციის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე რუსეთისთვის უფლებამოსილების ცნობის საკითხს წარადგენს მონიტორინგის კომიტეტზე. სწორედ ამ საკითხზე გუშინ საქართველოს ქართული დელეგაციის თაოსნობით ბალტიისპირეთის 5 ქვეყანამ პროტესტი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სხდომათა დარბაზში გამოხატა, მაშინ როცა ევროპარლამენტარები ევროსაბჭოში რუსეთის დაბრუნებას და რუსეთისთვის უფლებამოსილების ცნობის საკითხს განიხილავდნენ. სავარაუდოდ რუსეთი დღეს საპასუხო დარტყმისთვის ემზადება. უკვე ჩაწერილია საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ რუსული დელეგაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ლეონიდ კალაშნიკოვი, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტისთვის შეკითხვის დასმა სურს. ეს ნოდარ ჩაჩუა იყო, ის სტრასბურგიდან საუბრობდა მოამბის ეთერში. სტრასბურგში იმყოფება სახალხო დამცველიც. ამ წუთებში ომბუდსმენი ვენეციის კომისიის თავმჯდომარეს ხვდება. აუდიენციის დაწყებამდე ნინო ლომჯარიამ განაცხადა, რომ საუბარი შეეხება საარჩევნო სისტემას და სასამართლო რეფორმას. მისივე თქმით, ჯანი ბუკიკიოსთანის დააყენებს საკითხს, რომ კონდეს უფლება პირდაპირ მიმართოს ვენეციის კომისიას სხვადასხვა საკითხებზე. ვენეციის კომისიას დააინტერესებს, როგორ განვითარდა მოვლენები მას შემდეგ, რაც ვენეციის კომისიამ გამოაქვეყნა მოსაზრება მოსამართლეთა დანიშვნის წესის თაობაზე, სადაც იყო აღნიშნული რამოდენიმე მნიშვნელოვანი ხარვესი კანონმდებლობაში, რაც საბოლოო ჯამში არ იქნა გათვალისწინებული. ჩვენ მივაწოდებთ მას ინფორმაციას, რა გავლენა იქონია კანონში არსებულმა ხარვეზებმა მოსამართლეთა შერჩევის პროცესზე და დღეს რა მდგომარეობა გვაქვს და რა რეკომენდაციები გვაქვს ამ მიმართულებით. ასევე ალბათ საუბარი შეეხება საარჩევნო სისტემის რეფორმას. მოგეხსენებათ, ვენეციის კომისია არის ერთ-ერთი მთავარი აქტორი, როდესაც საქართველოში საარჩევნო სისტემის ცვლილებებზე და რეფორმაზე არის საუბარი. გენერალური პროკურორობის კანდიდატებთან გასაუბრება მიმდინარეობს. პროცესი საპროკურორო საბჭოში 4 საათია გრძელდება. სულ 16 აპლიკანტია რეგისტრირებული, მათ შორის ერთ-ერთი ყოფილი გენერალური პროკურორი ირაკლი შოთაძეა. ორ კანდიდატთან გასაუბრება უკვე ჩატარდა, დღეს ასევე ორს მოусმენენ. სხდომას საბჭოს ოპოზიციონერი წევრი ოთარ კახიძე არ ესწრება. და ჩემზეა გაფორმებული რამოდენიმე კანონმდებლობა რა 2007 წელს დაატოვეთ საქართველოს პროკურატურა და მაინტერესებს თქვენი გადაწყვეტილების მოტივი რა იყო. მე ვფიქრობდი იმ დროისათვის, რომ ის რესურსი, რაც მე შემეძლო დამეხარჯა და შესაბამისად ამეთვისებინა ჩემი, თქვათ, პროფესიული განვითარებისათვის, მე პროკურატურაში ამოვწურე. ვისაუბროთ სამ გამოწვევაზე, სამ პრობლემაზე, რომელიც დღეს საქართველოს პროკურატურის წინაშე დგას. საქართველოს პროკურატურამ უნდა ახადგინოს სანდოობა. ნუ გაუჩენ განცდას მხარეს, რომ შენ მისთვის არ გცალია და უფრო პრიორიტეტია სხვა, იმიტომ რომ ის ყვირის, ან თქვა დაუშვა და გამოდის მიტინგზე. მეორე საკითხი, სისხლის სამართლის საქმეები, რომლებიც სამართლიანობის აღდგენის პროცესში აჭიანურდა. თუ სათქმელია უარი უნდა უთხრა უარი, იმიტომ რომ სხვა გადაწყვეტილებას პროკურორი ვერ მიიღებს, თუ მისაღებია რაღაც ღონისძიებები შეძლების ფარგლებში, კანონით დადგენილი წესით და ფარგლებში ელემენტარულად პასუხი მაინც უნდა გასცეს მესამე და ძირითადად მნიშვნელოვანი. რა იწვევს პროკურატურის მიმართ ნდობის ხარისხის დაკარგვას?
განცდა იმისი, რომ სამართალი არის შერჩევით. როგორ შეაფასებდით გენერალური პროკურორის არჩევის დღემდე მოქმედ წესს და იმ ფორმას და იმ წესს, რომელიც დღეს მოქმედებს? გევანდელი შერჩევის წესს შევაფასებდი 10 ქულიდან 10 ქულით, ხოლო რაც შეეხება სხვა დანარჩენ წესებს, იქიდან გამომდინარე, რომ იქ არ იყო გამჭვირვალობის ხარისხი დაცული, თქვათ, ფუნდოვანებით იყო მოცული და შესაბამისად პროცედურა იყო ყველასგან დაფარული, ბუნებრივია შევაფასებდი ნეგატიურად. რა გადაწყვეტილება მიიღო უზენაესმა სასამართლომ ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე მსჯავრდებულების მიმართ საუბარია საპროცესო შეთანხმებაზე. ხათუნა გაგნიძე უნდა ჩართოთ სასამართლოდან ღია ეთერში, სადაც როგორც მატყობინებენ უკვე გამოცხადდა განაჩენი. ხათუნა პირდაპირ ეთერში ხარ. დიახ, ლევან დადუნაშვილისა და დავით სარალიძის მკვლელობისთვის მსჯავრდებულების მიმართ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა კოლეგიამ სულ ცოტა ხნის წინ გამოაცხადეს ეს განაჩენი, თუმცა დავით სარალიძის ჯგუფურად მკვლელობისთვის მსჯავრდებულის გიორგი ჯანაშიას მიმართ გაფორმდა ოფიციალურად საპროცესო შეთანხმება და სწორედ მოსამართლეებისგან მოვისმინეთ ჩვენ ამ საპროცესო შეთანხმების პირობები, რომლის მიხედვითაც ჯანაშიას 4 წლიანი პირობითი მსჯავრი 4 წლიანი კი რეალური მსჯავრი დაედო. საბოლოოდ მოსამართლებმა გამოიყენეს ამ მსჯავრის განსასაზღვრად არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, რაც შეეხება გუგა ბარბაქაძეს, მისთვის ძალაში დარჩა 11 წლითა და 3 თვით მისჯილი პატიმრობა. ჩვენი პოზიცია, ყველა ჩვენი კომენტარი ხარვეზებთან დაკავშირებით გამართდა და შეესაბამებოდა რეალობას. ასევე ჩვენ თავიდანვე ვაპელირებდით იმას, რომ საქმეში იყვნენ სხვა ფიგურანტი პირები, რომლებიც მონაწილეობდნენ დანაშაულის ჩადენაში, ჩვენი აღნიშნული კომენტარებიც ასევე გამართდა და ჩვენ დავინახეთ, რომ საქმეში გამოიგოთა სხვა პირები, რომლებიც მიცემულ იქნენ პასუხისგებაში. მიხეილ კალანდიას და სხვა პირებს ჩვენ დავინახეთ, რომ მათ არაერთხელ შეცვალეს ჩვენებები, არაერთხელ შეიყვანეს საზოგადოება და მართლმსაჯულება შეცდომაში და ჩვენ დავინახეთ, რომ ყველა მათი ჩვენება პრაქტიკულად უმნიშვნელოვანეს დეტალებთან დაკავშირებით განსხვავდებოდა ერთმანეთისგან. ვერ გაამართლა, ვერ გაბედა სასამართლომ და ვერ გაამართლა გუგა ბარბაქაძე, თუმცა შეგახსენებთ, რომ ჩვენ არ ვითხოვდით გამართლებას, ჩვენ ვითხოვდით მუხლის გადაკვალიფიცირებას, კერძოდ 117 მუხლზე, რაც გულისხმობს სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას. ამისათვის იყო საქმეში და რა თქმა უნდა არის უამრავი მტკიცებულებები, უამრავი მოწმე, რომ გუგა ბარბაქაძეს სასიკვდილო ჭრილობა არ მიუყენებია. ამაზე როგორც ჭრილობის პარამეტრები, ასევე მოწმეთა ჩვენებები და ასევე ექსპერტიზის დასკვნებიც. უპირველეს ყოვლისა იმისათვის, რომ ზოგადად პროცედურა განხორციელდეს საპროცესო შეთანხმების, მნიშვნელოვანია, რომ ორივე მხარე, როგორც ბრალდების, ისე დაცვის მხარე, შეჯერდნენ კონკრეტულ სასჯელთან დაკავშირებით. მაგრამ სასჯელის საფუძველი უნდა გახდეს წარდგენილი ბრალის აღიარება. იმ შემთხვევაში იმის გათვალისწინებით, რომ გიორგი ჯანაშია, მსჯავრდებული გიორგი ჯანაშია მიერ იქნა აღიარებული და მონანიებული შესაბამისი დანაშაული, ბრალდების მხარე მიზანშეწონილად მიიჩნია, რომ მასთან გაფორმებული იყო საპროცესო შეთანხმება. დღევანდელი გადაწყვეტილებით უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა კოლეგიამ არ დააკმაყოფილა პროკურატურის კიდევ ერთი მოთხოვნა, რომლის მიხედვითაც ბრალდების მხარე ითხოვდა გუგა ბარბაქაძისთვის დავით სარალიძის მკვლელობის ნაწილშიც სასჯელის დამძიმებას, თუმცა მოსამართლეებმა ძალაში დატოვეს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც გუგა ბარბაქაძე დამნაშავედ ცნო მხოლოდ ლევან დადუნაშვილის მკვლელობაში. მე შეგახსენებთ, რომ ხორავას ქუჩაზე დავით სარალიძე და ლევან დადუნაშვილი 2017 წლის 1 დეკემბერს მოკლეს და ბარბაქაძე და ჯანაში არიან მსჯავრდებულები, რომლებსაც ამ საქმეზე უკვე მსჯავრი აქვთ დადებული, რაც შეეხება მიმდინარე გამოძიებას. კიდევ ერთი ბრალდებული ყავს ამ საქმეს, რომლის საქმეც განიხილება თბილისის საქალაქო სასამართლოში, ეს არის მიხეილ კალანდია, რომელსაც ასევე ბრალი ედება დავით სარალიძის ჯგუფურად მკვლელობაში.
მადლობა ხათუნა გაგნიძე საუბრობდა უზენაესი სასამართლოდან ღია ეთერში. ეწინააღმდეგება თუ არა კონსტიტუციას პირადობის მოწმობის გაცემის წესი, რომლის მიხედვითაც სავალდებულოა ეგრეთ წოდებული ჩიპიანი ID ბარათები იყოს. საკონსტიტუციო სასამართლომ ამ საკითხთან დაკავშირებით სარჩელის არსებითი განხილვა დაიწყო. მოწმის სტატუსით დაიკითხებიან დღეს ექსპერტები. კოლეგიამ 26 დეკემბერს წარმოებაში მიიღო ნანა სეფაშვილისა და ია რეხვიაშვილის სარჩელი. შეგახსენებთ, რომ მოსარჩელე მოითხოვდა ბიომეტრიული პასპორტების გაცემის წესის შეცვლას, თუმცა სასამართლომ სარჩელის ეს ნაწილი წარმოებაში არ მიიღო. მაგალითად, ჩემი შინაგანი რწმენა, რომ არ უნდა ავიღო ეს დოკუმენტი, მით უმეტეს, როცა ამ დოკუმენტის დანიშნულება არის მხოლოდ მოქალაქის პიროვნების პირადობის დადასტურება, რაც თავისუფლად ხდებოდა აქამდეც და დღესაც არაელექტრონული პირადობის მოწმობის ჩვეულებრივი ლამინირებული პირადობის მოწმობის საშუალებით. აი ამ კედან გამომდინარე მე უარს ვამბობ ელექტრონული პირადობის მოწმობის მიღებაზე, მაგრამ იმის გამო რომ სახელმწიფო ალტერნატივას არ გვთავაზობს არაფერს, შესაბამისად დარჩენილი ვარ ჩემი უფლებების გარეშე. არანაირი ის პრობლემა და საფუძველი, რასაც მხარეები აცხადებენ საკონსტიტუციო სამართლოში მოსარჩელად, ამ დოკუმენტს არ გააჩნია. იგი არის პირველ რიგში იმისთვის მიღებული, რომ ჩვენ ყველა მოქალაქე მისარგებლოს მისი მთავარი სიკეთით, რაც არის გაუყალბებლობა და მისი მოხმარების სიმარტივე, ასევე ელექტრონული სერვისების წვდომის უფრო მაღალი ხარისხი, წვდომაზე უფრო მაღალი ხარისხი. დავის საგანს წარმოადგენს საქართველოს პარლამენტის კანონი და იუსტიციის მინისტრის ბრძანება, რომლის მიხედვითაც მოქალაქეებს აქვთ ვალდებულება პირადობის მოწმობა აიღონ ელექტრონული მატარებლით. საკონსტიტუციო სასამართლომ 2019 წლის 26 დეკემბრის საქმე ჩანაწერით შეაჩერა სადავო ნორმის იმ ნორმატიული შინაარსის მოქმედება, რომელიც მოქალაქეებს თავიანთი რწმენის მიუხედავად ავალდებულებთ ელექტრონული მატარებლით პირადობის მოწმობის მიღებას. ევროპულმა საქართველომ აქციების გამართვის ნებართვაზე თბილისის მერიას განცხადებით მიმართა. ირაკლი კიკნაველიძის თქმით, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე აქციები 4 თებერვლიდან განახლდება. მისივე ინფორმაციით პროტესტს ყველა ოპოზიციური პარტია შეუერთდება. აქციის ორგანიზატორები საკანონმდებლო ორგანოს პიკეტირებასაც გეგმავენ, საკითხს უმრავლესობაში გამოეხმაურნენ. ანრი ოხანაშვილის თქმით, პროტესტის გამოხატვის უფლება კანონის ფარგლებში ყველას აქვს და მისივე განცხადებით აქციის მონაწილეები კანონს თუ დაარღვევენ, გატარდება შესაბამისი ღონისძიებები. როგორი ადმინისტრაციული წესით დაკავების პრაქტიკა, საკითხზე არასამთავრობო ორგანიზაციების, პოლიტიკური პარტიებისა და სამეცნიერო წრეების წარმომადგენლებმა ისაუბრეს. აღინიშნა, რომ ხშირად იკვეთება ხარვეზები. პრობლემის გადაჭრის გზად არსებული კოდექსის ცვლილება დასახელდა. შენიშვნებს უპასუხეს მმართველ გუნდში და განმარტეს, რომ აღნიშნული საკითხი დასახვეწია. 28 იანვარი პერსონალურ მონაცემთა დაცვის საერთაშორისო დღე აუწყებაში სამოქმედო გეგმებთან დაკავშირებით ისაუბრეს. თარიღი საზოგადოების ცნობიერების ამაღლების მიზნით აღინიშნება. ლონდე თოლორაიას განცხადებით 2020 წელს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური გააქტიურებს კოორდინაციას საჯარო უწყებებთან და კერძო სექტორთან. პრიორიტეტულ მიმართულებებად კი დასახელდა არასრულწლოვანებთან მუშაობა. ღონისძიებაზე საქართველოს სახელმწიფო ინსპექტორმა და უკრაინის პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომისარმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. ჩვენ ამბულად ვჭირდება. მომბე 3 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ სიმართლე.